მე მგონია რომ იბერიაც ფლორასთან ფავორიტი უნდა იყოს წეს. იქნება ბოლო-ბოლო ხა დროც მოვიდა რომ ქართულმა გუნდმა ჩემპიონთა ლიგაზე ერთი ეტაპი გადალახოს. რასევდიანი წინადადებაა მოვიდა ქართულმა გუნდმა ჩემპიონთა ლიგაზე ერთი ეტაპი გადალახოს. რასევდიანი წინადადებაა ბიჭო. ვაიმე. Champions League პლეიოფში კიდე პლეიოფის ოპტიმისტურად მაინტერესებს. დრომო იმისავითაა რა. და ეს ყველასთვის ის იყოს რა ქვია. და ეს იყოს ყველასთვის გაკვეთილი რომ ვიტას გეროლაიტის ზეზე 17-ჯერ არავისთან აგებსო. ეგეთი. ვიცი და გამბავი ხალხო ვიტას გეროლაიტის გოგურთელი რო იყო და ივან ლენდლს რო 16-ჯერ ყავდა დამარცხებული და მე 17-ჯერზე მოუღო ძლივს ვიტას გეროლაიტისმა და ეგეთი ფრაზა თქვა რომ და ეს იყოს ყველასთვის სამაგალითო რომ ვერავინ დაამარცხებს ვიტას გეროლაიტის ზედიზე 17-ჯერ. ონი ხუმრა, კარგად იხუმრა ძალიან საკუთარ თავზე და ეგეთი ამბავია დროა. ერთი ეტაპი ბიჭო. ნო ტრაგედია. ერთი ეტაპი გადავლახოთ. ძალიან სერიოზულად. 5 წელია. ძალიან სერიოზულად თქვი და 5 წელია ველოდებით. ერთი ეტაპი. ერთი თამაშნა მოიგო. კაბო ვერდე მოვგო იმასე ჩემო. კინაღამ არგენტინა გააგდა. არგენტინა აყირავეს და ჩვენ ფლორასთან ნერვიულობ და აბა იქ დრო მოვიდა. ერთი ეტაპი გადავლახოთ ქართულმა. თან რაღაც კოლექტიურად. ერთ გუნდს ყურეყება და ბევრი გუნდია. რომელსაც ვერ გადალახა ეს ეტაპი და აი დრო მოვიდა რომ გადავლახოთ. ხალხო ტრაგედია. მაგრამ მაინც იმედი მაქვს რომ დილა გაივლის ფლორას ბარიერს გადალახავს ფლორას ბარიერს და ნახავთ სანატრელ მეორე ეტაპზე ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციოზე ქართულ გუნდს და იმისავით გაიჩიტება მე ტომი ჯერი რო იჩიტება ნიუ-იორკში რო ეძრობა ესე რომ დადის თავი მეორე ეტაპი ჩემპიონთა ლიგის როგორია თურმე ის არა ცნობილი ის სხვათაშორის თუ გაიარა დილამ ეს ვის ეთამაშება და ვიღაცა ის არის ხო პარი სენ-ჟერმენია პრაიმ რეალი ბრატისლავი სლოვაკია ჩემი კარგი მოკიდე ბიჭო რა გაატრაკეს მაგათმა საქმე ამდენ ზედამ სლოვანთან დამაშიდო ყველაზე ცუდი რა არის იცი კიდე კაი კავშირი აღარ არის ყველაზე ცუდი იცი რა არის კიდე ბიჭო სიცინი მოხლდება ხოლმე წილის ხრად რაღაცა და აი იმას ვიღაც არ გავამართლა ეთამაშებიან ფარერების აი არ არსებულ გუნდებს ამბობენ არ გავამართლავ და გამართლება აღარ არის ანუ აი იმას აი რატომ ამანიც ხოლმე ბიჭო ტორპედოს არ გავამართლა ეთამაშება იმის აქვია მონღოლეთის ჩემპიონს თუ რაღაცას და მე სახეს მივიღე ბიტონ ვიცი ხა რომ როგორ არ გავამართლა შეცემა ანუ არა აზერბაიჯანის გუნდში ხდა ტორპედოთან მართლა არ გაუმართლა და განთესილი იყო შეჭე მაფშე უნდა ეთამაშა ამასთან და ვიღაცა გუნდი რაღაც აზერბაიჯანის გუნდს რო თამაშობ შეიძლება მაგას ერკვას არ გაგიმართლა ბიჭო აი ძალიან საწოდაობა წინაზე თქვა და ხმა არ ამოვიღე ხა რა არ გაუმართლა აზერბაიჯანის გუნდს ეთამაშებო რა ვიცი მაო გამართლება რა არის აი YouTube ლიგიდან ის მაგრამ ქვია ჯასპორტს უნდა თამაშოთ იმას ოქტოპოსს თუ აი გამართლება რა ითვლება არ ვიცი ხო გამართლება აღარ არსებობს იმიტომ რომ ყველას უმართლებს პირიქით ჩვენ ვისაც ამოვალთ რომ და ჩვენ ვისაც ამოვალთ და იტყვიან არ გაგვიმართლაო იმათ აი იმათ უნდა დაანებონ ეგრევე აი ბურთს უნდა გახეთქონ და წავიდე სახში დაждენ შეჩემ თორე ჰაუ ქართული გუნდი ხდება პირველი ეტაპზე აი პიზდეცი შეჭ რო კანკალებენ ბიჭო ანუ ხო სავარაუდოდ შეიძლება ვირტუსიც უხარიათ ახლა რა ერთი 5 წელი გიყო და ქართული კლუბების ხელმძღვანელს ერთი 5 წელი გიყურა აი ერთი 5 წელს თუ არ დავანებოთ თავი მართლა გადავკეთეთ რამე ორგანიზაცია ახალგაზრდა გადამზადების ის გავაკეთოთ რომ აი იმაში რო ანუ სულხან კვერნაძის სახელობის ჰუმანიტარული უმაღლესი ქართულად რო გადააკეთეს ბოლოს არის განხილვა უნდა მიანიჭონ თუ არა უმაღლესი სტატუსი იმიტომ რომ საგიჟეც გადააკეთებენ იმათ უმაღლეს დაარქვენ და ვითომ ასწავლიან რა მშობლებს აგოიმებენ და ბოლოს არის რომ
მისცემენ იმას ლიცენზიას და მოიცა რასანაოს მინდა მოგანიჭოთ ბიჭო რაღაცას უმაღლესი სტატუსს არ მიანიჭებენ მაგრამ პროფესიონალ მუშაკთა რაღაცა გადამზადების ცენტრი ხართო თუ რაღაცას ეთყვის ისა რა ვინც არის მომხსენი თუ მომხსენებელი თუ ხო და აი ეგრე გადავკეთდეთ რაღაცას ხოთ იმიტომ რომ ნუ რამდენი ხანი შეიძლება რაღაც პროექტები ხო არა მთავრდება რა ანუ აი ამდენ ხანში აი რაღაც მიზანი ხო ამდენ ხანში 5 წელიწად 100 ჯერ ავკენწლი ბურთს ხო არის აი 5 წელიწადში კაროჩე 100 ჯერ ავკენწლი ბურთს ხო მიზანია რა თუ არ აკენწლე კიდე 5 წელი მომეცი ხო არ უნდა თქვა ანუ ვერ ვკენწლი არის სხვა განუ აღარ ადიხარ იმიტომ რომ 5 წელი აღარ გეყოფა რომ 100-მდე ახვიდე ხო ეგრეა ხო შესაბამისად ანუ 24 და 25 წელი რომ აი ხა გავეთ და თუ ანუ გავალცეთ მე ეტაპის გადალახვა გვინდა ბიჭო რაღაცა თქვა რომ აი ამის იქით თუ ვერ წავალ აღარ გვინდა რა მეც აი რა ნებისმიერ FIFA-ს რო თამაშობდე და ვაგებდე იმას რაღაცა საკვალიფიკაციო მე დავანებებდი თავს ბიჭო ხო იღლები რა ანუ მართლა იღლები ვერ უგებ ვიღაცას და ნუ ახლა შემეცით რა ვერ უგებ რა რამდენი ხანი შეიძლება მას აბრალო რომ აი იმის მიზეზები ეძიო რა რაღაცები GDP უფრო მეტი აქვს იმას მართლა შეიძლება რა GDP то კაბო ვერდემ იმას ხნა რა ქვია და პარაგვაი მოუგო გერმანიას то ხო ბოსნიები და ისინი ფეხბურთი მაგითოა მაგარი რომ აი ეს არ გამომართლა მთავრდება სადღაც იმიტომ რომ უგებ რა არ გაგიმართლა მაგრამ იგებთ აი ხა იმ ხელა სხვაობა რაც თუნდაც ჩემპიონთა ლიგაზე თუნდაც იმაში სოფლიო ჩემპიონატზე იჩითება არა ბიჭო აქ არ გაქვს რა ისიც ხო ფაქტია რომ ქართულ კლუბებს ბოლო წლებშიც ისეთ გუნდებთან აქვს წაგებული რომელთანაც ვერ იტყვი რომ ის გუნდი ის იყო რაღაც უკეთესი გუნდი იყო ესე რა იყო გამართლება დეჩიჩი და მორნარბა არის და რაღაც უბედურება კლაკს ვიკი ხო გამართლება იცი რა არის მე აქამდეც მithქვამს გამართლება არის როცა შეხვდება მართლა ძლიერი გუნდი იმიტომ რომ წააგებ ტოტენჰემთან გავარდის თუ რაღაცა ხო იცი გავიგნო სტიაოა ვიღაცა მოგიგო და ნუ აი არ გაგიმართლა და ეგ არის გამართლება პირიქით ამათი რომ ხელმძღვანელს მე აქვს რომ მოვა სახლში Facebook-ზე არავინ არ აგინოს იმიტომ რომ ხა ტოტენჰემი რატო ვერ გააგდეო ნუ ცოტა არაადეკვატურია პორტოფელი ტიპი არის მაგრამ მეცხვარეს რო ხვდები და რო აკებ ეგ არის ძალიან არ გაგიმართლა იმიტომ რომ პროსტა არ გაგიმართლა იმაში რომ მაგას შეხვდები რომ მაინც წააგებ და ჯობია რომ ძლიერ გუნდთან წააგო უდა სუსტთან რა და სათქმელი მაინც გექნება თან იმ ძლიერ გუნდთან ტოტენჰემთან უფრო პატარა ანგარიშთვისა გაგზაგებული ვიდრე მეცხვარესთან ტოტენჰემთან ისე წავაგეთ აქ რომ იქ არ ვაჩვენეთ თამაში ანუ საფოსხო თამაში ტელევიზორში არ იყო არა ჩვენი ძმო იქ წავაგეთ 3-0 ხო 5-0 წავაგეთ აქ არა 5-1 არა 0 რა 1 შეჩენია 3-0 წავაგეთ იქ ფლეშ სკორზე თუ ლაივ სკორზე ვიგებდი ანგარიშს რა წკაპწყო არაულად იყო აქ გორის დილათამაშობდა თუ რომელი რაცა მგონი ეგის პერიოდია რაღაც ევროპა ლიგის პლეიოფში რო გავედი სტაბილურად შეყავს მეორე მესამე ეტაპზე გუნდები ეგ პერიოდია არა დილამ კარგად ითამაშა ხო გახსოვს ეგ ანორთოსის რო გააგდეს ბიჭო რისიბრ ანუ დინამო მაშინაც არ იყო იდეალურ სიტუაციაში მახსოვს რა 2008 9 10 ბადრის ოჯახის ანუ ბადრიც რო გარდაიცვალა რაღაცა ნუ უპატრონოდ იყო გუნდი რა და იმ პერიოდში ახერხებდა თვითყოფადურად რომ რაღაცა ეტაპებს გადიოდა ხოლმე რა მე ხა მაშინ არ ვიყავი ისე გაცუცნობიერებული ფეხბურთში და ცვენაზვეზდას მოუგეთო და რაღაც და ცვენაზვეზდა ვიყავი მაგ თამაშში ცვენაზვეზდა რა არის ისე მოუგეთ ანუ საკაიფად მოუგეთ მოსაგები ფეხბურთს უყურებს რაღაც 2000-იანებიდან ხო მე ცვენაზვეზდა 2000-იანებში არ გამიგდო რომ მოუგეთ აუ ემას ვინ მოუგეთო მეთქი ვინ არის ეგეთი რა ანუ აიაქსზე ვიყავი რაო აიაქსი რა მაგარი გუნდია აიაქსი რა მაგარი გუნდია მე რო ფეხბურთს უყურებ დავიწყე ძალიან ცუდი გუნდი იყო და ვინ არის და მე 2-0 მოუგეთ აქ 2-1 ვიგებდით იქ ზავაგეთ 5-2 ლეკიჩმა გაგვიდანა კი ბატონო მაგაზე ვიყავი აქ და სხვათა შორის ძალიან დიდი სიცარიელი იყო მაგ მე და შენც იყავი ხო ძალიან დიდი სიცარიელი იყო ტრიბუნებზე კი ძალიან ცნობილი იყო არ იყო ბევრი ხო არა ნუ აქეთა ტრიბუნა ხო ხო 2009
8-9 მერებაშულმა შეაგდო ორივე. არა. მაგრა გახსოვს. კოშკაძემ გაიტანა მეგონი ერთი მერებაშულმა გაიტანა. ხმალაძემ გაიტანა. თავით. ხალაძემ და მერებაშულმა საჯამოს გარდაულ შეაგდო. მერებაშულმა დაარტყა და მაგის დარტყმას დამატება მოყვა ეგრე მახსოვს. ბიჭო მახსოვს მერებამ ხო შეაგდო. ან შეაგდო ან აი ეგ არმა კოშკაძემ დაარტყა მერებამ დაამატა თუ ვაწაძე კოშკაძე მერებაშვილი ყან მაგ შეტევაში და მერებას გული მახსოვს. ხო შეიძლება მერებამ გაიტანა მახსოვდა მაგის.